გამარჯობა. მე ელენე ხვიტარიძე ვარ, ინტერიერის დიზაინერი. ჩვენი სეზონის ბოლო კულმინაციურ სერიაში რემონტზე ვისაუბრებთ. პროცესზე, რომელიც ზოგი ადამიანისთვის ძალიან სასიამოვნოა, ზოგისთვის კი ძალიანაც სტრესული. უფრო მეტად კონცენტრირდეთ ძველი რემონტის განახლებაზე. ეს უკანასკნელი შეიძლება განსაკუთრებით რთული აღმოჩნდეს, რადგან არასდროს იცი პროცესში რა წინაღობა შეიძლება დაგხვდეს. თან იმის გათვალისწინებით, თუ არ იცი შენამდე ვინ როგორ ჩაატარა სამუშაოები. წესი პირველი. თუ გინდათ, რომ თქვენი დრო და ფინანსური რესურსიც დაზოგოთ, მაშინ ეცადეთ მინიმუმამდე დაიყვანოთ ჭუჭყიანი სამუშაოების რაოდენობა. წინასწარ განსაზღვრეთ, რა შედეგის მიღება გინდათ და რა ხერხით შეგიძლიათ მიაღწიოთ მას. ხშირ შემთხვევაში მარტივი გამოსავალი თანამედროვე მასალებსა და ტექნოლოგიებში იმალება. დავიწყოთ კედლებით. ტრადიციული მეთოდია. ქაღალდის ჩამოხსნა, შეფითხვა, ხელახლა გაკვრა და შეღებვა. და თუ რემონტის განახლებასთან გვაქვს საქმე, აუცილებელია ელექტროგაყვანილობის გადაქსელვაც. მაგრამ ამის ნაცვლად დღეს უკვე შეგვიძლია გამოვიყენოთ კედლის პანელები, რომელიც დროსაც დაგიზოგავთ და საკმაოდ ბიუჯეტურია. თანამედროვე პანელები გვაძლევს ხის, ქვის, მეტალის, ტექსტილის ეფექტს და რაც მთავარია, მხოლოდ სილიკონით მაგრდება. პანელების უკან ასევე მარტივად შეგიძლიათ ელექტროგაყვანილობის დამალვაც. როდესაც განათებას ტრადიციული მეთოდებით ვცვლით, გვიწევს ჭერის და კედლების დაზიანება, მაგრამ არსებობს ამის ალტერნატივაც. ესაა ჭერის ელექტროარხები. ერთი დენის წყაროდან შეგიძლიათ მთელი სისტემა შექმნათ და ნებისმიერი რაოდენობის სანათი დაამონტაჟოთ. ახლა კი ყველაზე რთული ნაწილი, აბაზანა. აქ ნამდვილად დაგჭირდებათ ცალკე გამოყოფილი სიურპრიზების დასაძლევი ბიუჯეტი. მაგრამ თუ გინდათ თავი აარიდოთ პერფერატორის ხმაურსა და მტვრის ბუღით სასუნთქი გზების გამძლეობის დატესტვას, აქაც არსებობს ალტერნატივები. კედლის შემთხვევაში ესენია ფილის დაგრუნტვა და ახალი ფილის გადაკვრა, ვინილის გაკვრა ან სპეციალური ფილის საღებავის გამოყენება. საღებავის შემთხვევაში დააკვირდით მწარმოებლის გარანტიას და მიყევით ზუსტ ინსტრუქციას, რომ მარტივად არ დაზიანდეს. იატაკს რაც შეეხება, აქ ნაკლები ალტერნატივა გვაქვს. ასე მარტივად ვერ გადავაგებთ ახალ მასალას არსებულ შრეზე, რადგან თუ იატაკის დონე დაირღვა, კარს მოძრაობის პრობლემა შეექმნება. სახლის განახლება არ ნიშნავს აუცილებლად მტვერსა და ხმაურში თვეების თუ წლების გატარებას. მოხერხებული გადაწყვეტებით, თანამედროვე მასალებითა და ტექნოლოგიებით შეგიძლიათ გაიმარტივოთ პროცესი. გაბედეთ ცვლილება, რადგან განახლებული სივრცე სიმბოლურად თქვენი ცხოვრების ახალი საინტერესო თავის დაწყებას გავს. მადლობა, რომ ჩვენთან იყავით ამ სეზონში. იმედია საინტერესო რჩევები მიიღეთ, რასაც ყოველდღიურობაში ინტერიერის დიზაინის დაგეგმარებაში გამოიყენებთ.